80-ის 5 წილად საქართველოს ნაკრებში გაწევრიანება, გაწევრიანება საქართველოს ნაკრებში და ამავე დროს გახდნენ საქართველოს ოლიმპიური ნაკრების წევრები. ეს ძალიან უდიდესი წარმატებაა, იმიტომ რომ 4 მოსწავლე რომელიმე კლუბიდან ჩაჯდეს საქართველოს ნაკრებში ძალიან რთული მისაღწევია. გორს ჩატარა შეჯიბრი 14 მაისს, ჩემ ასახში ავიღე პირველი ადგილი და ძალიან მომეწონა შეჯიბრი. მომავალში ვაპირებ გავაგრძელო კარატეში მეცადინეობა და ავიღო სხვა ადგილები.